ნიკოლოზ ხურცილავა, ლაშა ბუიღლიშვილი. ამ მოწმე პოლიციელების ჩვენებები ამჯერად მოსამართლე ნინო გალუსტაშვილმა 11 პირის ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის საქმეზე მოისმინა. ორივე მათგანი სხდომაზე დამსწრეებისათვის და ბრალდებულებისთვის უკვე კარგად ნაცნობი სახეა, რადგან გუშინდელ პროცესზე, სადაც 8 პირის სისხლის სამართლის საქმის განხილვა მოწმეების დაკითხვით გაგრძელდა, იქაც სწორედ ეს ორი პოლიციელი დაიკითხა. გუშინდელი და დღევანდელი პროცესები თითქმის არაფრით განსხვავდებოდა. იგივე იყო სახელები და გვარები, იდენტური იყო ჩვენების შინაარსებიც. იმ მომენტში არ მახსოვს რომელი ხელმძღვანელი იყო ჩემთან ერთად. ქაოსური მდგომარეობა იყო და ზოგი საძავიდა, ზოგი საძავიდა და ახლა ვინ იყო ჩემ გვერდზე არ მახსოვს. მივედი უკვე იდგენ იქ პოლიციელები და ახლა მაქამდე ვინმემ რამე ბრძანება მისცა, გადაკეტეს თუ რა ქნეს, მე ვერ გაგცემ ამაზე პასუხს. მე რომ მივედი არავის არ ყოფილა მსგავსი ბრძანება. მე როცა მივედი მითხრე ჩემმა ხელმძღვანელობამ ვინც იყო მომენტში რომ უნდა მდგარიყავი ამადა მადლილას. 5 საათის განმავლობაში სინდისის პატიმრები და მათი ოჯახის წევრები ისმენდნენ, რომ მოწმე პოლიციელებს კონკრეტული არაფერი ახსოვთ. ადვოკატების ძალისხმევის მიუხედავად ვერც ერთმა მოწმემ 11 ბრალდებული პირისაგან ვერც ერთი ამოიცნო. აკროს ხედან ანაბა რომ გადახედოთ ამ ადამიანებს იცნობთ? მე არ მესამბეს. თვითონ ბატონი ვალე. ამოცნობას ვერ ჩავატარებთ დარბაზში ქალბატონი. არა, რა შუაში განაცხადა რომ არ იცის იმ პირის ვინაობა თუ ვინ ესროლა ქვა. არ ვიცი შეიძლება მე ვერ ვიტყვი რომ ან იყო ან არ იყო. არა უდის გამოხართ მოსული. ოდესმე თუ შეძლებთ ვინმეს ამოცნობას, როგორ ფიქრობთ? ანუ სულ 100 საქმეზე იაროთ, ამოიწყოთ. 6 თვე თუ ვერ ამოვიცანი და არ ვიცი ვინმე სროლა 6 თვის მერე და 5 და 10 წლის მერე ვერ ამოვიცრო ვინმე სროლა. მოწმე პოლიციელი ნიკოლოზ ხურცილავა, როგორც გაირკვა, მას შემდგომ დააწინაურეს, რაც აქციაზე დაზიანებები მიიღო და ამასთან დაკავშირებით შესაბამის საგამოძიებო უწყებას ჩვენებაც მისცა. ხურცილავა მის დაწინაურებას მომხდარს არ უკავშირებს, თუმცა ადვოკატები ამბობენ, რომ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი. 2002 წელს დაბადებული ხურცილავა რიგითი თანამშრომლის პოზიციიდან სწორედ მომხდარის შემდგომ სამმართველოს უფროსის მოადგილეობამდე დაეწინაურებინათ. ხომ არ უკავშირდება თქვენი დაწინაურება თქვენი დაზარალებული სახით დაკითხვას? არანაირად. კარგით, მაშინ ესე გეტყვით, რომელ რისკში დაგაწინაურეს? დაახლოებით 1 თვის დამაწინაურეს. შესაბამისად, მანამდე თქვენ უკვე გამოკითხული იყავით, როგორც დაზარალებული და ჩვენება მიცემული ჰქონდათ, ასეა ხო? დავისთავად. მოწმე პოლიციელები სხდომაზე თავისუფალი თხრობით ყვებოდნენ, რომ მათ მძიმე დაზიანებები მიიღეს, თუმცა ვერ ადასტურებენ, რომ შესაძლოა დამზიანებელი რომელიმე ბრალდებულია. ადვოკატებთან ერთად კითხვებს თავად ბრალდებულებით სვამდნენ, თუმცა პასუხები არც მათ მიუღიათ. დაგითხრეს ამ ინფორმაცია მოგაწოდოს მოძალადე ვინ არისო, ან იმას სავარაუდო კვალზე ვართ, მალე მივაგნებთ, გითხრეს რამე მსგავს. რამე deep state-ი რამე. თქვენ განაცხადეთ, რომ მოძალადეები როგორ ამოიცანითო და ნიღბები ეკეთათო, შენიღბულები იყვნენო და თუ იცით, რომ აქ ვინც ვართ წარმოდგენილები, თვითონ ვიდეოში ჩანს, რის გამოც წარმოგვადგინეს, რომ ნიღაბი არც ერთს არ გვეკეთა. მოწმე პოლიციელი ლაშა ბუიღლიშვილი მის პირად დამოკიდებულებას აქციის მონაწილეების მიმართ სასამართლო დარბაზში არ მალავდა. მოწმემ, რომელსაც წესით ფაქტობრივ გარემოებებზე უნდა ესაუბრა, პროცესზე განაცხადა, რომ ბრალდებულები მოძალადეები არიან. სწორედ ამას მოყვა ხმაური სხდომათა დარბაზში. მოსამართლე გალუსტაშვილმა კი sapasუხოდ დარბაზიდან ჯანო არჩაიას ოჯახის წევრი რევაზ არჩაია გააძევა. ანდრო, დავასრულოთ საუბარი. მე გაჩერდით ერთი წუთი, ჩემი შინას გაძრავთ თქვენ. მსგავს შემთხვევას კიდევ ექნება ადგილი და სასამართლო გაგაძევებს სტომათა დარბაზიდან. განმარტებას გავაკეთებ. იგივე შემთხვევას კიდევ ერთხელ ექნება ადგილი და მოგიწევთ სასამართლოს სტომის დატოვება. ჩემს ინტერესში ნამდვილად არ არის რომელიმეს დაგატოვებიათ სტომათა დარბაზი, მაგრამ ყოველ ჯერზე ვერ აგიხსნით და ვერ მიგითითებთ წესრიგის დაცვისკენ. მიიღეთ შენიშვნა თქვენ უკან რო ბრძანდებოდ და კომენტარს რო აკეთებთ, შემდეგი ეტაპისთვის უკვე იძულებული გავხდები გაგაძევოთ. თქვენ დატოვეთ სტომათა დარბაზი, გაძევებული ბრძანდებით. დატოვეთ სტომათა დარბაზი ახლავე. სხდომაზე სიტყვის უფლებით ისარგებლა სინდისის პატიმარმა მსახიობმა ანდრო ჭიჭინაძემაც მან მოსამართლეს და საზოგადოებას განუმარტა, რომ მოწმე პოლიციელებს მათ საქმესთან არანაირი კავშირი არ აქვთ. სხდომაზე სიტყვის უფლებით ასევე ისარგებლა რევაზ კიკნაძემაც, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურა და მოუწოდა პოლიტიკოსებს, რომლებსაც გირაო შეუფარდეს თეა წულუკიანის საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო, რომ ამ თანხის გადახდა არც ერთმა მათგანმა არ გაბედოს. მეორე მოწმე იყო გამოძახებული, რომელსაც არანაირი შემთხვევლობა ჩვენთან არ აქვს.
და დარწმუნებული ვარ, ყველა მოწმესთან იგივე შემთხვევა იქნება, იმიტომ რომ აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანებს ხედავთ ახლა აქ თქვენ. სამთავრობო მედიები ამას იყენებენ, არსებობს ეგრეთ პოლიტექნოლოგიური ხრიკი. ლაპარაკობენ, როგორ დაზიანდნენ, ჩვენ კადრს ანახებენ ამ ლაპარაკის ფონზე. და ერთადერთი მიზეზი ამ ყველაფრის არის ეს, რომ საზოგადოებაში შექმნა ის აღქმა, რომ თითქოს ჩვენ აი ამ ადამიანებთან შემხებლობაში, იმის მიუხედავად, რომ ამბობენ, რომ ჩვენთან არავითარი პრეტენზია არ აქვთ, რაღაცნაირად მაინც უნდათ, რომ რაღაცნაირად დალექონ, რომ ჩვენ თითქოს ამ საქმეზე დამნაშავეები ვართ. ან გუშინ ისეთი რაღაც მოხდა, რომ ეს ნიშნავდა, რომ ყველაფერზე ხელი აიღო მთავრობამ და ყველაფერს ვიკადრებდა, ვისაც მინდა დავიჭერდო და ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ ემან ხელი არავის წაგესდეთ და ის გირაო არავინ გადაიხადოთ, თორემ ეს ნიშნავს ჩვეულებრივ ღალატს თუ ვინმე იმ გირაოს გადაიხდის და თანამებრძოლის მიტოვებას. და ყველანაირი პატივისცემას დაკარგავს, რაც აქამდე გქონდათ. ჩვენ შეგვეძლო რაღაცებზე ხელი მოგვეწერა და გავსულიყავით ამის სანაცვლოდ, მაგრამ არ ვიკადრეთ და არც ვიკადრებდა. თქვენს ნუ ვიკადრებთ და ბრძოლას ნუ ჩაიხსნებით. ციხეში მოხვედრა საერთოდ არ არის კატასტროფა. კატასტროფა ის არის, როდესაც ბრძოლას გაურბი ხარ, მაშინ როცა შენი თანამებრძოლები იბრძვიან ქვეყნის გადასარჩენად და ბოლოს მოკლავს შეწუხებული სინდისი, სულში გაჩენილი ბზარი ან თავის გადასარჩენად გადახდილი გირაო და არა ჩალურჯებული თვალი, ჩატეხილი კვილი თუ ერთი წლით ნახეხი დილეგი. მოსამართლე ნინო გალუსტაშვილმა ორ სხდომაზე 3 მოწმე პოლიციელის ჩვენება მოისმინა. ადვოკატების შეფასებით ეს ჩვენებები საქმეში არსებითად არაფერს ცვლის. მეტიც, ყარდება არგუმენტები იმის შესახებ, რომ 11 პირისაგან ვერცერთის ბრალეულობა ვერ დგინდება, რადგან ამ დრომდე ერთ პოლიციელსაც კი არ უთქვამს, რომ დაზიანებები სინდისის პატიმრებმა მიაყენეს. დღევანდელი პროცესი იქნება მაგალითი შემდგომი პროცესებისთვის, იმიტომ რომ არც ერთი პროცესი არ განვითარდება ისე, რომ რაიმე შეიცვალოს. თითოეულის დაზარალებული, რომელიც მოვა და იტყვის, რომ მან აქციაზე მიიღო დაზიანება, ვერც ერთ მათგანს, ვერც ერთ სინდისის პატიმარს, ვერც ანდრო ჭიჭინაძეს და ვერც სხვას, ხელს ვერ დაადებს, რომ უთხრას, რომ აი ამის მოქმედება, ამ პიროვნებამ რაც გააკეთა, ის დავინახე და აი ამ პიროვნებამ რაც გააკეთა, იმის შედეგად მე ზიანი მომადგა. თვითონ საქმე არის იმდენად აბსურდული და თვითონ საქმესთან და ბრალდებულებთან იმდენად არ აქვს კავშირი ამ ადამიანებს, რომ ფიზიკურად ძალიანაც რომ მოინდომონ, ვერაფერს ვერ იტყვიან ახალს. სინდისის პატიმრების საქმე მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპზეა. შემდეგი სხდომა 19 მაისს არის ჩანიშნული. პროცესი კვლავ ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვით გაგრძელდება.